მოკლედ, გადავწყვიტე, რომ ეს ჩემი ცხვირი საუბრისას და სიცილისას ცხვირის წვერი მოძრაობს, ყველა ცხვირის წვერი ხო მოძრაობს. კი, ყველა ცხვირის წვერი მოძრაობს. განსაკუთრებით ჩემი რა. ხო. იმიტომ რომ შენია. იმიტომ რომ ჩემია. ხო და ნუ ვიფიქრე, რომ რაღაცა პატარა ინექციით ამ ცხვირის წვერს რა ქვია მაგას? დაიკორეგირებ, ხო, შეისწორებ, ხო? გავიჩერებ ბოტოქსით. ხო და ისე მოხდა, კოტე, რომ ეს ნემსი, როგორც ჩანს, არ მოხვდა იქ, სადაც მოხვდა ტუჩის კუნთს, ზედა ტუჩის კუნთს, რომელიც გაჩერდა. გამიჩერდა ზედა ტუჩის კუნთი, მე წამყვანს და ვეღარ ვლაპარაკო. თანხმოვნებს ვეღარ გამოვთქვამ, იმიტომ რომ ტუჩები ერთმანეთს ხო უნდა მიადორო თანხმოვანი ნუ ეს მართლა იყო ჯოჯოხეთი რეალურად, ნუ რა თქმა უნდა ძალიან შეწუხდა ეს სპეციალისტის და მე რაღაც დამშლელი. ანუ ლაპარაკი არის ერთ პატარა ჩხრეტაზე რა. ხო და მერე მივხვდი რომ თავი დაანებე რა ამ შენ ცხვირის წვერს და რაც გჭირდება შენ პროფესიაში, იმას მოუფრთხილდი რა, ასე ვთქვათ.